TBC Capital-ის განახლებული მონაცემებით 2022 წლის 1-27 იანვრის პერიოდში თბილისის საცხოვრებელი უძრავი ქონების ტრანზაქციების ზრდა სტაბილურია და წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 32%-ით აჭარბებს. Ამასთან პირველი 23 იანვრის პერიოდში ახალი გაცემული იპოთეკური სესხების მოცულობა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 59%-ით გაიზარდა. TBC Capital-ის მიერ გამოქვეყნებული აღდგენის დინამიკის მიხედვით 2021 წლის დეკემბერ-ნოემბერზე უფრო აქტიური აღმოჩნდა. ამ პერიოდში თბილისის საცხოვრებელი უძრავი ქონების ტრანზაქციები მნიშვნელოვნად გაიზარდა და ზრდამ 2019 წელთან შედარებით 62% შეადგინა. Სექტორში დადებითი დინამიკის შენარჩუნებაზე თავად დეველოპერებიც საუბრობენ. მიმდინარე წლის იანვრის თვის გარდა 2021 წლის შედეგებსაც აფასებენ და აღნიშნავენ, რომ უძრავ ქონებაზე მოთხოვნის დინამიკა კვლავ მზარდია, თუმცა არსებობს რიგი პრობლემები, რომელიც ბიზნესს ამ ეტაპზე აწუხებს, მათ შორისაა გაძვირებული სამშენებლო მასალებიც. Terasa ჯგუფში 2020 წელს 2019-თან შედარებით შემოსავლები 57%-ით გაიზარდა. 2019 წელს თუ გაყიდული ბინების ღირებულება $14,151,000 იყო, 2020 წელს ამ მაჩვენებელმა 22 მილიონს გადააჭარბა. რაც შეეხება 2021 წელს, ამ მაჩვენებლის შენარჩუნება მოხდა. ბოლო 2 წლის განმავლობაში, კონკრეტულად თბილისის პროექტებზე ფასების კორექტირება ჯამში 18%-ით მოუხდათ. Სამშენებლო მასალების ფასის ზრდა, რა თქმა უნდა, აისახა საბაზრო და სარეალიზაციო ფასზე, ეს გარდაუვალი იყო. Თუმცა სამშენებლო მასალების ფასის ზრდა არ არის იმდენად მნიშვნელოვანი ფაქტორი, რამდენადაც 2019 წლის შეცვლილი დადგენილებები, გამკაცრებული სანებართო მოთხოვნები, ყველაზე მეტი წვლილი ფასის ზრდაში სწორედ მათ გამოიწვიეს. Ფასის ზრდა, რაც ყველაზე მთავარია, მოხდა ეტაპობრივად, აი ორი წლის მანძილზე და ესე დრამატული ყისიერი ზრდები არ ქონია, იყო ეტაპობრივი, შედარებით მცირე რაოდენობით და დღეისათვის უკვე საკმაოდ დიდ სხვაობას გვაძლევს. Თეთრ კვადრატში 2022 წელი აქტიურად დაიწყეს. გასულ წლებთან შედარებით ტრანზაქციების რაოდენობა 15-20%-ით გაიზარდათ. ფასების ზრდის საკითხი იგივე მიზეზით აქაც აქვთ. შედეგად ფასები 10-15%-ით გაიზარდათ. კომპანია ამ ეტაპზე ერთ პროექტს საბურთალოზე ფლობს, თუმცა აღნიშნავენ, რომ მოთხოვნა გარეუბნებიდანაც არსებობს. Რა თქმა უნდა, საბურთალოზე ყიდვა როგორც საცხოვრებლად, ასევე საინვესტიციოდ ყველაზე იდეალური ვარიანტია, თუმცა შესაძლებლობებიდან გამომდინარე და უბნის მიკუთვნებობებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, არჩევენ გარეუბნებში ძბინის შეძენას. გარეუბნებში უფრო მეტად აქტუალურია განვადებით და იპოთეკური სასხლით ბინის შეძენა, როდესაც ადამიანებს უფრო ნაკლები შემოსავლები აქვთ და მათთვის ძალიან კრიტიკულად მნიშვნელოვანია არა უძრავი ქონების ფასი, არამედ შესაძლებლობა, რაც შეიძლება თვეში ნაკლების გადახდა მოუწიოთ, რომ მათ ფიზიკურად შეძლოთ უძრავი ქონების შეძენა. რაც შეეხება ვაკეს და საბურთალოს, აქ ძალიან მნიშვნელოვანია შეთავაზებული ფასი, ჩაბარების პირობა, კომფორტი. ბაზარზე სამშენებლო მასალების გაძვირებას ერთ-ერთ მთავარ პრობლემად ასახელებენ არსშიც. კომპანიაში ფასების კორექტირებას ბაზარზე გაძვირებული სამშენებლო მასალების შესაბამისად ვერ ახდენენ, რათა მომხმარებლები არ დაკარგონ. 2021 წელს კომპანიაში ფასების კორექტირება 10-15%-ით მოუხდათ. არსში 2022 წლის იანვრის თვეში არსებულმა გაყიდვებმა 2020 წლის ანალოგიურ პერიოდს გაყიდვების ზრდის კუთხით 30-40%-ით გადააჭარბა, რასაც ორი ახსნა აქვს. Ჩვენ თუ გავიხსენებთ 2020 წლის დეკემბრის თვეში დასრულდა სახელმწიფო პროგრამა სუბსიდირების კუთხით, შესაბამისად დეკემბრის თვეში 2020 წელს იყო ძალიან მომატებული მოთხოვნა იმის გამო, რომ სუბსიდირება სრულდებოდა და შეგვიძლია ჩავთვალოთ, ვისაც კი უძრავი ქონების შეძენა სულდა, ყველამ გამოიყენა ეს შანსი და დეკემბერში დიდი ტრანზაქციები იყო, რამაც ავტომატურად გამოიწვია 2021 წლის იანვრის თვის შემცირება. შესაბამისად, როცა წლევანდელი წლის იანვარს ვაავადარებთ წინა წელთან შედარებით, რა თქმა უნდა, რადიკალური ზრდა გვაქვს. მეორე მიზეზი არის ზოგადად გაზრდილი ინტერესი უძრავი ქონების მიმართ. გაზრდილ მოთხოვნაზე საუბრობენ მეგობრობაშიც. აღნიშნავენ, რომ 2021 წელს 2019 წლებთან შედარებით კომპანიას მომხმარებლების მხრიდან პროექტებზე მოთხოვნა 50%-ით გაიზარდა. ფასების ზრდა მათაც მოუხდათ, ძველ პროექტებზე 5%-ით, ხოლო ახალზე 30%-ით. საუბრობთ 30-35%-ით გაზვირდა დღეს სამშენებლო მასალები, გაზვირდა ძალიან, ვთქვათ, ეს მომსახურეობის და დასაქმების პროცესში. კარგად ვიცით, მოგხსენებ, ამ პანდემიამ ძალიან ბევრი სირთულეები გამოიწვია და კადრების ხშირი ჩანაცვლება გვიწევს, კადრების მოკლედ
მეტად აქტიურად მუშაობა გვიწევს და რაც ბუნებრივია ხარჯებთან დაკავშირებულია. სამშენებლო მასალების დაახლოებით 30%-ით გაძვირების, ასევე ყოველწლიურად გართულებული სამშენებლო რეგულაციების ფონზე კომპანიებს 2022 წლის მოლოდინი გასულ წლებზე უკეთესი აქვს.